სტუდია ხატო წარმოგიდგენთ. ქართული ხალხური ზღაპრები. ხოხობი და მელია. ერთი ჯაგის ცირში ხოხობი იჯდა და ხორბალს კენკავდა. ისე იყო თავისი საქმით გართული, რომ ვერც კი შენიშნა, როგორ წამოეპარა მელია. მელიამ ერთი ნახტომით მოიგდო პირში საბრალო ხოხობი და იქვე ჯაგის ძირშივე დაუპირა შეჭმა. ხოხობმა რომ დაინახა ჩემი საქმე გათავებულია და მელიას კბილების წერა ვხდებიო, ერთი გაიფართხალა და საყვედურით მიმართა მელიას. არც კი გრცხვენია, ხომ დამიჭირე და შეჭმასაც ისე მიპირებ, რომ ღმერთს არც კი ახსენებო. განა სადღა გაგექცევი, ადიდე ღმერთი და საქმეს ისე შეუდექიო. მელას ჭკუაში დაუჯდა ხოხობის რჩევა. ნაშოვრით გათამამებულმა გაიფიქრა: ამ ხოხობს მერეც ხომ შევჭამ, კარგი იქნება ღმერთი ვადიდო, და მართლაც შესთხოვა. სხვა კიდევ ბევრჯერ შემეწიეო და ასეთი ლუკმა მრავალი მაშოვნინეო. ისარგებლა ხოხობმა, პირიდან გაუსხოლდა მელას და გაფრინდა. რომ დაინახა მელია მეს ამბავი, დაიწყო მოთქმა და თავშიცემა. ხოხობის მოტყუებულსა თვალი დაუდგეს: მელასაო, პირში მეჭირა ხოხობი, რაღა დიდება ღმერთსაო.